Սոցիալ ժուրնալիստები ჩვენ სოფელში მოდიოდნენ ერთ მოხუც ბაბუას კითხესო, მე ღვინე გოგო რომ არისო თქვენ სოფელში და ამ ბაბუამ თქვა 80 წლის გავხდი, მაგრამ ხალი და ღვინო ერთად არ მინახავსო და ჩვენ ოჯახის ძალიან დიდი ღვინის ტრადიცია იყო მეღვინეობა და მევენახეობა და ოჯახი ფლობდა საკმაოდ დიდ ვენახის ფართობებს. თუმცა ამ საქმიანობას მაინც უყურებით როგორც ტრადიციულ მიდგომას და ეს საქმე ბიზნესად გადაიქცა მას შემდეგ, რაც გადაც ჩემი ოცნება შესრულდა და შევძელით რომ ღვინის ჩამოსასმელი ხაზი გაგვეკეთებინა და ამ ხაზის მეშვეობით უკვე ჩვენი პირველი ბოთლი 2015 წელს გამოჩნდა. ჩვენი ღვინოს და ზოგადად ბრენდის სახელია ბაიას ვინო. იმიტომ რომ იმ მოსავალში რომელსაც ეხა უკვე ბოთლებში ასხია, მეც მაქვს დაწურის და დაყენების პროცესში მონაწილეობა მიღებული და ამიტომ ბრენდის სახელიც ბაიას ვინო. საკმაოდ რთული იყო გზა ჩვენი სოფლიდან ჩამოგვიტანეს თბილისის ბაზარზე ეს ციყვინო. ხარია რომ ეს ყველაფერი შევძელით და ნამდვილად სიამაყის გრძნობით ვარ სავსე რომ ხედავ ჩვენ სოფელში ჩვენს ოჯახში დაყენებული ღვინოს.